ჰქონდეს იდენტობა, ჰყავდეს სანდო გუნდი, იღებდე ინოვაციურ გადაწყვეტილებებს და აყალიბებდე საკუთარ სტანდარტებს. ეს არის ის, რაც პალატის ისტორიას ქმნის. ქართული ფანერის წარმოების პირველი ნაბიჯი. ნაბიჯი, რომელმაც მოკლე დროში ლოკალური იდეა გლობალურ რეალობად აქცია. ხის სიმტკიცეს მისი მყარი ფესვები განსაზღვრავს. წარმატებაც სწორედ ფესვებიდან იზომება, თუმცა საქმეში მხოლოდ დასაწყისი არ არის მთავარი. სწორი გაგრძელება და სამომავლო ხედვაა ის, რაც კომპანიას წარმატებულს ხდის. პალატმაც გააგრძელა სვლა წარმატებისკენ და გახდა თვითმყოფადი კომპანია, რომელიც საერთაშორისო მიდგომებით ქართულ ფანერას ქმნის. პალატის მთავარ ძალას ადამიანები წარმოადგენენ. გუნდი, რომლისთვისაც ინოვაცია ყოველდღიურობაა, ხოლო წარმატება საერთო ძალისხმევა. აქ წარმოება პასუხისმგებლობაა, ზრდა ამბიცია. ხოლო საფუძველი ის სანდოობა, რომელიც გრძელვადიან პარტნიორობას აყალიბებს. დღეს პალატი ქმნის ქართულ პროდუქტს, რომელიც სცილდება საზღვრებს და ამყარებს იმ სტანდარტებს, რასაც ქართული ხარისხი ჰქვია. პალატი 2022 წლიდან ქართული ფანერის ინდუსტრიაში.